გამოქვეყნებული და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები ყოველდილით ქართულ დილაში რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია 8 საათსა და 5 წუთზე სოფელი კოგის სახელი მე 15 საუკუნიდან მოიხსენიება წყაროებში მაგრამ მას უფრო ძველი სახელიც აქვს მაგრამ ჯერჯერობით ალბათ ისტორიკოსები არ დაინტერესებულან ამით თუმცა ექვთიმე თაყაიშვილი 1900-იანი წლებისათვის როცა ჩამოვიდა კოგში ნახა მან კადარეს ტაძარი და დაასკვნა რომ კოგში პირველი 1000-ლეულიდან აქ ადამიანები სახლობდა ეს კადარეს ტაძარი და მეორე წმინდა გიორგის ტაძარი ფეოდალური ეპოქის არქიტექტურულ ძეგლს განეკუთვნება უძველესი დროიდან ისტორიკოსების ცნობით ისევლე მე-15 საუკუნის შემდეგ კოგი ძალიან ვრცელ ტერიტორიას მოიცავდა ვინემ ის დღეს არის წყებოდა დაახლოებით სოფელ რუხის მონაკვეთზე შამგონა კოგი ორსანდია აქით განმუხური თითქმის სვამდე მასში შედიოდა ახალკახათი ანუ იმდროინდელი ნაჭვი მნიშვნელოვანი ტერიტორიებში მან სხვადასხვა პერიოდში დაკარგა განსაკუთრებით რუსეთის შემოსვლის შემდეგ ეს ტერიტორიები ისევლე გადანაწილდა საბჭოთა პერიოდშიც და დღეს დაახლოებით 2000-მდე კომლით მოსახლე სოფელს წარმოადგენს. ეხლა ხანს სოფელ ხურჩად გამოეყო კოგს ერთი უბანი. ძალიან საინტერესო სოფელია თავისი წარსულით, ეთნოგრაფიით, ისტორიით, არაჩვეულებრივი ადამიანებით. კოგიდან რამოდენიმე პროფესორი გაიზარდა იმ პერიოდში. ლეოდა იოსებ ჩიქავები, ალიოშა ბუაძე. ომში 750 ადამიანი წავიდა მეორე მსოფლიო ომში. აქედან 340 დაბრუნდა, ნახევრად დაჭლიდა დასახიჩრებული. 350-ზე მეტი კოკელი შეეწირა იმ დროს მეორე მსოფლიო ომში და ცნობილი ადამიანები იყვნენ. ძალიან ბევრს პარტიზანულ მოძრაობაშიც ჰქონდა მონაწილეობა მიღებული, როგორც პოლონეთში, საფრანგეთში, იტალიის პარტიზანულ შენაერთებში იყვნენ. კადარესა და წმინდა გიორგის ტაძარი ორივე ფეოდალური ეპოქის არქიტექტურულ ძეგლს წარმოადგენს. წმინდა გიორგის ტაძარი საუკუნის დასაწყისში ამოქმედდა და იქ დღეს სრულფასოვნად მიმდინარეობს წირვა-ლოცვა. თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებიდან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე მოგძანდით ათინაჩი და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული